კვნ-ში მაგალითად მახსოვს, ნაკრებს რო არჩევდნენ, უნივერსიტეტის ნაკრებს, მოკლედ ვთამაშობდით ესე, გასცე მე ვიყავი ეკონომიკის ფაკულტეტის გუნდი, გეოგრაფები, იქ ისე ფიზიკოსები, ისა ესე და მერე უცებ მოვიდნენ ეს ჩვენი ზედა თაობა და თქვეს რომ მოდი შევარჩევთ ეხლა ნაკრებისთვის ვინ იყოს. გამოგვიყვანეს ბევრი ესე და აიყვანეს ბიჭო ყველა და მე აუ არ ვიციო. გამოგვადგება თუ არა არ ვიციო. და ეს ერთი მხრივ არის იმის წინაპირობა, რომ თქვა რომ ხო არ არის ეს ჩემი საქმე რა. აუ ხა ფაკულტეტის დონეზე კი გავერთე, მაგრამ არ არის ჩემი, მაგრამ მეორე მხრივ არის პირიქით, რომ ამ დროს ამოგდის რქები და ამბო და მერე შემდეგ სეზონზე გავხდი უნივერსიტეტის კაპიტანი, ნაკრების კაპიტანი. და მერე სტუდენტური დღეები და საუკეთესო კაპიტანი და მოკლედ ასე შემდეგ.